تاره بیش بزدی آم خیو بس آم تاس او تری آم هرگل گلی تو خود آم کرد خیده میشه ویدی سیت هده آقا چه مطاولیست کاد رو اصی با بخون دادم رای بزی آقا یا چه مطاولیست کاد رو ساد میتی خرطان سخنه بید ساچی گروش بیشید ای بالیش مخصین مخصین بید آقا هم کاو کاو ارتوادو بیم از آده شو جدیم بغلا بغلا ერთმანეთში ერეკლეს ომში და საერთო საქართველოს ვინ მეფე ხავდა სოხოლას ომში ჩადიოდა თუში დაბლა საომრო ხო ჩადიოდა არაზ საუთქერვის ქართველი არ ყოფილა მაღლა კახელი არ ამოსულა საომრად მოდიოდა ფშავ ხევსურეთი აქ ფშავსა და ხევსურეთს აქ სალაპარაკო და არა კახესა და იქ ქართველებს გეფიცები ხო ბენდუკიძეს ნაღდათა უნდა ეყიდა აქ ადგილი და ვიღაც ვიღაცებს აი მაღაზი ვიტყვი ბატო ერთადერთ სიტყვა დანარჩენი ღმერთმა გაუმოძიო სუყელა მოვიდეს ის ჩვენი მამაობა დაბრძოლებითა ეგ რა რა ხუჭა ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის ის ეგ თუშებს უნდა შეეკითხნენ რა თქმა უნდა შეიძლება თუ არა იგი გარეში არ შეიძლება იქნება უნდა ის განვითარება ეს თარგიზი მეხუთე ექსტრემალურ ადგილზე არა იქნება ჩვენ ეს ექსტრემალურობა უნდა ეგრე უნდა ერთმანეთს დავზარდოთ კიდე თორიდან ბოლო მე ცე გმინდა ექსტრემალურობა ადამიანო იყიდოს მიწა რაში უნდა იყიდოს იმათ мама პაპას არ უბძოლეთ ეგარაც ბარში ჩვენი ჩავიდა ჩვენი ომობდა ისინი არ ამოსულან აქ არალდროს ჰა გავაძროთ ეგ იუდა ჩვენ თვითონ შეიძლება ფინა ბენდუკიძე მარტო ბენდუკიძე არა მაგ ლაპარაკი მოდიში და ეხლა უგავყვებით იგი და გეთქვი არ გვინდა ეგეთი გვინდა იყოს გაუჭი მე ვიძგინდა იყოს ჩემი საკუთარი ძმაც რომ იყოს იმაზე ვიტყვი ზუსტად მაგას там тис гареше тис хархи тис шулеби гареше ауна როგორ შეიძლება тис хархи რაღაც ადგილები კიდე აი ხალ მალტ იგინება რა ყული რა თუ კოტორი კოტორი კუძა მოატო თუ მე უკვე დავლიე და ვისარტულია ძალიან ერთ გული ძერა მიდი მიდი არა მე დავლიე აღარ დავლიე ახლა